შინაგან საქმეთა მინისტრმა დღესწლიური ანგარიში წარადგინა ირაკლი ღარიბაშვილმა უწყობაში განხორციელებულ რეფორმებსა და დაგეგმილ ცვლილებებზე ისაუბრა. მისი განცხადებით წლის განმავლობაში დროებითი მოთავსების იზოლატორებში ძალადობის ფაქტი არ დაფიქსირებულა, რადგან იზოლატორების დერეფნებში ვიდეო კონტროლის მეშვეობით 24 საათიანი დაკვირვება მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა მინისტრმა დანაშაულის რიცხვის შემცირებასა და მისი გახსნის მაჩვენებელზეც გაამახვილა ყურადღება, როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა. დანაშაულის შემთხვევებმა 5500 ერთეულით იკრო დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი კი 37.2%-ით გაიზარდა. მინისტრის თქმით, ბოლო მონაცემებით 60%-ითაა შემცირებული ავტოსაგზაო შემთხვევების დროს გარდაცვლილთა რაოდენობა. მისივე განმარტებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღმოჩენილი პირადი ცხოვრების ამსახველი უკანონო ფოტო და ვიდეო მასალები 2013 წლის სექტემბერში აღირიცხა და განადგურდა. ბრიფინგზე მინისტრმა საპატრულო ეკიპაჟის განახლებაზეც ისაუბრა და ყურადღება ბათუმის საპატრულო ეკიპაჟის ახალი ელექტრომობილებით აღჭურვაზე გაამახვილა. 2012 წლის დეკემბერში დროებით მოთავსების ყველა იზოლატორის დერეფნებში ჩამდამონტაჟდა ვიდეო კონტროლის სისტემები, ასევე დაინერგა ახალი ელექტრონული პროგრამული უზრუნველყოფა, რაც დროის რეალურ რეჟიმში 24 საათიან დაკვირვების საშუალებას იძლევა. ასევე მინდა სიამაყით გამოცხადო, რომ 2012 წლის ნოემბრიდან დღემდე არცერთი ძალადობა, არცერთი ადამიანის უღრმეს დარღვევის ფაქტი არ დაფიქსირებულა დროებითი მოთავსების იზოლატორებში. ოქტომბრიდან დღემდე საპატიმროები დატოვა 16.852 პირმა. მიუხედავად ამისა, ქვეყნის მასშტაბით იყო დანაშაულის რიცხვი 5500 ერთეული. მიმართული დანაშაულის გამოვლენას და აღკვეთას.